ეთერშია ხაზის რადიო. მოისმინეთ ამბები წარსულიდან. FM 94.7. ყურადღება. ლაპარაკობს თბილისი. დღეს 1930 წლის 28 აპრილია. გადმოიცემა უკანასკნელი ცნობები. ჰარიმანის კონვენციის გაუქმების შემდეგ ჭიათურის მარგანეცის ამოღება და ექსპორტი განუწყვეტლივ იზრდება. ამჟამად ჩრდილო ამერიკის შეერთებული შტატების ფოლადის, ქიმიური და კერამიკული მრეწველობისთვის საჭირო მარგანეცის ნახევარზე მეტი საბჭოთა კავშირიდან შეაქვთ. საკუთარი ამოღება ამერიკაში წლიურ 50,000 ტონას არ აღემატება. საბჭოთა კავშირიდან კი 1929 წელს 100,000 ტონა შევიდა, რაც 12,000 ტონით მეტია ვიდრე 1928 წელს. განზრახულია მომავალში მარგანეცის ექსპორტის კიდევ უფრო გაზრდა. თბილისში ჩამოვიდნენ ამერიკული ფირმა ჟენერალ ელექტრიკის ინჟინრები ტრანდოვი და ფორდენბაუ. ჟენერალ ელექტრიკი ის ფირმა, რომელმაც შეადგინა სურამის უღელტეხილის ელექტრიფიკაციის პროექტი და სურვილი აქვს მიიღოს საუღელტეხილო უბნისთვის საჭირო ელექტრომავლების და ელექტრომოწყობილობის დაკვეთება. ხსენებული ინჟინრები გამოგზავნილი არიან იმ მიზნით, რათა გაეცნონ ამიერკავკასიის რკინიგზას თბილისიდან სამტრედიამდე და ბათუმის ნავსადგურს. გუშინ ამ ინჟინრებმა ინახულეს ამიერკავკასიის რკინიგზის გამგეობის თავმჯდომარე ამხანაგი პოზდეევი და სურამის საელექტრიფიკაციო სამსახურის უფროსი ინჟინერი შაჰმუდაგოვი, რომლებთანაც ჰქონდათ ხანგრძლივი საუბარი უღელტეხილის რკინიგზებზე. ფერადი ლითონების გამომკვლევმა ინსტიტუტმა საქართველოში გამოგზავნა ინჟინერი ამხანაგი კონიუშენკოვი ოქროს საბადოების გამოსაკვლევად. ოქროს არსებობა საქართველოს ზოგიერთ რაიონში, კერძოდ სვანეთში, მდინარე ენგურის ნაპირებზე და მდინარე ცხენისწყლის სათავეებში, აგრეთვე ბორჩალოს მაზრაში, მდინარე მაშავერას ნაპირებზე კარგახანია ცნობილია. ეს ადგილები ჯერ კიდევ 1887 წელს გამოცემულ რუკაზე იყო დატანილი. 1923 წელს პირველმა ამხანაგმა კონაშენკოვმა ჩაატარა საცდელი რეცხვები მაშავერასა და დამბლუთის ნაპირებზე და შედეგები მიიღო. დადგა დრო ამ საბადოების საბოლოოდ გამოკვლევის, სათანადო დასკვნების გაკეთების და ათვისების. როგორც ცნობილია, 14 აპრილს დილით თავის სამუშაო კაბინეტში თავი მოიკლა პოეტმა ვლადიმერ მაიაკოვსკიმ. ახლა გახდა ცნობილი წინასწარი გამოძიების შედეგები. ირკვევა, რომ თავის მოკლა გამოიწვიეს უაღრესად პირადი ხასიათის მიზეზებმა, რომელთაც საერთო არაფერი აქვთ პოეტის საზოგადოებრივ და ლიტერატურულ მოღვაწეობასთან. თავის მოკვლას წინუძღოდა ხანგრძლივი ავადმყოფობა, რომლისგანაც პოეტი ჯერ კიდევ არ იყო განკურნებული. გადმოიცემოდა 1930 წლის 28 აპრილის უკანასკნელი ცნობები.